up everyone? My name is Coach Jarjin Onashvili and this is Gym MS. We are just 2.5 years old and we have a 6 medalist in IMMAF Championships. 2 gold, 1 silver and 3 bronze. Today I want to show you one huge submission from UFC 314. Silva versus Michel, and today I will explain how to do this amazing choke. Let's go. Boom. I will explain Georgian. ახლა შევეცდებით მე და ასასინი სრული სურათი დაგანახოთ მიშელის და სილვას დაპირისპირების. დავიწყეთ, გადააგდო სილვამ ჯებ, ფეხი აუღო მიშელმა და მიაგდო კლეტკას. მოხდა აქ თავის გაწევა. თავი ცოტა მაღლა ამოწია მიშელმა, ამ შემთხვევაში კეთდება ზუსტად აი ესეთ მომენტში კეთდება ნინჯა ჩოქ. ვიცალთ ფეხით, თავი მარცხენა ხელი ჩადის, მტერდით პრესავთ და თავით კეტავთ ხელს და გამოვდივართ მტერდით. აქ მოხდა. გდება და ოკეი. მეტი სიახლებისთვის დამოფოლოვეთ, დააკომენტარეთ თუ მოგეწონათ ვიდეო და შემდეგი რა შემოგთავაზოთ ესეც დაწერეთ. If you like, follow me.